გადავიდეთ შემდეგ მონაწილეზე, ნახოთ რა სიზავს. დავით ანდღულაძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. ჩაფოთ. გამარჯობა. როგორ ძანეს, ბატონო დავით? რა მიშებს რა. გვარი გამ საინტერესო. დ ანდღულაძე. აქტუალური, აქტუალური. აქტუალური. დავით ანდღულაძე. ვანო ჯავახიშვილის გვარაფერი ხარ. ძმარი მეჯვარე. ძალიან კარგი, ეს ანკეტას გადავხედე. თქვენსაც ისე ძალიან სწრაფად გაქვთ შევსებული რაღაც რამოდენიმე წამებში ალბათ. რატო წიჭკებია დასმული? აი ძალიან თითო-თითო სიტყვით არის ყველაფერი, აღნიშნული თითქმის. ჰობი გაქვთ? ჰობი? ჰობის გრაფა. ჰობის ნობი. ძალიან კარგია. ბოდიში თავისუფალ დროს ცნობო, მარტო თუ ყოველთვის. წელი ცხოვრება. შეგვიძლია დავიწყოთ? შეგვიძლია დავიწყოთ. დავით წარმატებებს გისურვებ. 1 2 და 3. გუგული ხო იცით? გუნცაძე ჩვენი მეზობელი ის. ვართ სოფელში რა და ის ამბობს ეს ესეთ რა. რო ვიყო? გურული მე ვიკლავდი თავს პირდაპირ. ახლა ისე უნება მამაჩემი. რაზე მეკლავდი თავს რა. ბიჭო, ჩავარდაძე გურული ყავთ, დაუნახთ აბა. ხო და ეს იმერელი ეს. გუგული. ხო და მაშინ მეიგალი შენს თავს. ზაქრო, ზაქრო, ზაქრო. უცნაური. ძალიან უცნაური ადამიანი დგას. ზაქროს გაიც, რაზე გაგეცინა ზაქრო? რაზე გამოცდა გეტყვი, მე თვითონ ვარ გურული. და აი ამ ადამიანიდან აი მოდის გურული შიგნიდან რა. სახეები ამოტივტივდა ხო ვიღაცა? ეხლა მე ვიყავი გურიაში, როგორ მართლა ვამბობ რა. და ზუსტად ის ბგერები გამოდიოდა. აა, აი რა შეიძლება. და დაცია. 50 ვარ შენია დავით ამ გურულმა პერსონაჟმა თუ რაც ნახავთ გაგძელდება ახლა რაც იქნება. 50 ვარ არის. ანალი რა. მოყოლეს. ვაგძელებ. აი ხო. ო, გაგძელდეს რა, ახლა დავიწყე. მაშინ 1 2 და 3. გუგულის როცა ხვდებოდი, იმან ის იშვიათად უყურებდა მაგის გადაცემას რა. ისას ის ანუ ხარა მაგარია მაგარი ასე შემდეგ და მე ვთქარი ერთხელ როგორ ვერ ნახე და ერთხელ როგორ ვერ ნახო რა. ბიჭო, ვერ ნახე. რამდენჯერ ჩემეთი ვერაცოს ვერ ნახე მაგი. მაგი מחელებს მე სადღაცაა ვიცი და რას ჩობა არ ვიცი რა. ხო, გურული ბავშვი დღიურებიდან. мама მყავდა ისეთი სადისტი რო დამაბავდა ჯაჭვით მზის გულში. ვიტანჯებოდი რა სიცხისგან, მაგრამ ბიძა იყო ჯიგარი. ის ადგებოდა რომ ხედავდა ჩემს საძულს, ჩრდილში გადამაბავდა ხოლმე. მაგრამ თქვენ პატარები იქნებოდით იმ დროს არ გახსოვთ. მირიან მეფე სანადიდროთ რო იყო გასული ტყეში. არა ბიძე, ოდი სიმაზე გამეთქი. რაზე გაგეც? მირიან მეფეზე. მირიან მეფე ძალიან სასაცილო იყო. კი. თუ რაღა დაგიმალო? თქვენ მასში პატარები იქნებოდით. მე ჩვენ მასში პატარები ვიქნებოდი. კარგი, 100 ლარი შენია დავით აპლოდისმენტები. 100 ლარი არის. დარჩენილი იყო 9 წამი. 9 წამი იყო დარჩენილი. არ არის ცოტა დრო. არ არის ცოტა 9 წამში. დაშვებით, ვაგზელებთ. თუ დაგმაყოფილდებით 100 ლარს. ცხრა წამი იყო დარჩენილი და ისტორიის ცოდნასად გამოვადგა. პრესია. ზეწოლასაკად. აზრები იფანტება რაღაც. სალიუტივით რა. ბიჭო, იქ რა იყო იქ? აკაც დრო ხო არ არის მოფიქრებაში? არა, მოფიქრებაში არა. არა. დავაი. ვაგზელებთ. ვაგზელებთ. მაშინ 1 2 და 3. ეს გუგული ერთად მუშაობდით რა, რაღაც იქ სახლი იმას ჰქონდა, ერთი გვერდი ცხოვრობდით რა და ის სუ იძახთა ხოლმე რა, რომ ბიჭო, ნუ ჩამოდიხართ ალახიანი ფეხებით, რა გააჭირეთ. მე რა იყო გუგული იმაშობოდა, გუგული. გუგუგუგუ ხო ის და გუგუგუგუგუ ზე ზახის და ეს გუგული მე მეცახის მაგი. იქან ხო. ნუ ახლა გადავიდეთ გუგულს მოუცილდეთ. რევოლუციის პერიოდი რო დაიწყო, ორჯერ ვარ ნაყოფი რა. ერთი მიტინგების პერიოდი, ერთი რევოლუციის დროს, მეორე თრალი. მაგრამ მირიან მეფეზე მაინც დამავიწყდა. მაინც დამავიწყდა სანადიროთ რო გადიოდა ტყეში უშუქობის პერიოდში, ხო?
Maşin derman tarubam zez daha bırala. Radu var bitsi. Kimin kavuğu razı kabetsin ama? Troyz bakana kavuzda dadis. Kad dadis kad bu. Kad sözü kabetsin. Ne bodiş. Tavar ya ritü. Orası var ya aplodismetemi. Orası var ya davet şeyini ya. Sinariz otkası var ya da atası var ya. Davet silah şu bit vakzelebit. Tu da akma kopildi. Vakzelebit. Modis kwa muak ra. Argo şimdi yarı da ugar gavut. Maket ağrı saşoğlu bu mada. Aket ağrı ağrı saşoğlu bu mada. Akit. Nuhaşin hep adamiyiz. Oyla perit ağrı. Kargi maşi tu vakzelebit gavakzelebit. Sami. Ori, erti. Ara amitinge bize natelashvili rogulu da zgus haruç. Sasme sigaret eva sigaret. Sasme sigarso sigaret sigaret eva haruç. Şek var bulut mak beri uçu gavetsen ya. Gogo modiyo da plosta bir sarmara da. Kankara uygat sam harit da uvar da elemente bi. Ambros vekmare bi elemente bi sakre paşi gogo agar harit o. Ay maşim yuktu elemente bir oyku çen tüz bir pas ya. Din beri uçu. Gayroşit muşağı. Nu zemodan ese etse ya. Gareda. Bir öyle orta gel pas armazlarını mesamet az bir de bodine me ot hatta şabat kuyrayı var şabat kuyrayı tüm muhtemel gel pas. Vabşe mele iyi o vabşe mi göre tan arsa bul korporat çeşit bu şov ya. Aslında magnet muhtemel ne se daha kurdep soruyor. Kurt için ismeri magnetik şey bu da. Bu magnetik da kompüter tuysi. Magnetik şey. Kurt için ismeri magnetik şey bu da la kaya. Magnet çok çukluyor. Otkasilari, მეგობრებო, otkasilari. Წინ არის ფინალი. ზედიზედ ორი ფინალი. Papapam, papam. 1000 ლარი. Რა შვებით დავით? 400 ლარიც არ არის, ცოტაო ამბობენ. Გავრჩი ბაგრამი ხარია და მეშინი რა მე არ მეწვინოს რა. Anu რა წყვეთ? Ოჰო, კაცრი თვალები მოდის, კაცრი. გაცხერ შეშინებული მშიერი თვალები მოდის, იმიტომ რომ რაც 1000 ლარი რო გასცენ, ეხლა ხო, იჯდებია მშივრები შემდეგ გადაცემას და ეგარ. ეს ის რისკი. Და ატოვოთ მშივრები ჩვენი ჟიური. ეგეც რისკი იყო. აი, დაიძაბა, ყველა დაიძაბა. რა გავაკეთო ღმერთო? გათენდა. ხალხი ვარ ჩვენც. Darbazı dağmarıma çöne ara guak, ha? Darbazı dağmarıma çöne ara guak. Ava çerot. Otkası var in dağma o kuyret. Ah seni çeyim. Babarabam babam. Babarabam babam. Otkası lan zarar o gaçer. Akıra lifti o yıka çıkan mıydı usta. Öyle lider. Otkası var in dağma o kuyret. Otkası var in dağma o kuyret. Otkası var in dağma o kuyret. Otkası var in dağma Ara, amca trovaşı kavuşsina, imca trovaşı. Trovaşı ko, ay kaç var diye. İşte trovaşı, işte trovaş ko, ay. İşte trovaş. Ay zga işte ne bir dağ gider bu sana zaten. Burası da gaçuk yok. Sami bunu ya mı? Gaçuk. Ekstra stiller gaçuk. Ama bu sefer. İdi madlova. İdi madlova abi.